დღეიდან 26 თებერვლის დილის 6 საათის ჩათვლით სარკინიგზო მიმოსვლა თბილისი-ბათუმი თბილისის, ასევე ბათუმი-ქუთაისი-ბათუმის მიმართულებით შეწყვეტილია. შეჩერებულია ამ მიმართულებებზე სამგზავრო ბილეთების გაყიდვაც. განცხადებას საქართველოს რკინიგზა ავრცელებს. ჩვენ დავინტერესდით მატარებლის მოძრაობის შეჩერება ხომ არ უკავშირდება ციხისძირიდან ხეების გადატანას. საქართველოს რკინიგზაში აღნიშნულს უარყოფენ. როგორც კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ჩვენთან საუბარში განმარტავს, მიზეზი სუფსა ურეკის მონაკვეთზე მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოებია.